თიანეთის რაიონის სოფელ ზარიძეებში მცხოვრები ზურაბ იორამაშვილის ოჯახი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დევნაში ადანაშაულებს. ამ ოჯახის პრობლემის შესახებ ვიდეო მასალას და ინფორმაციას მცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. იორამაშვილების საცხოვრებელი სახლი 2012 წლის აპრილში მთლიანად დაიწვა. მესამე თვე 4-სულიანი ოჯახი ეზოში მდებარე სამზარეულოს ყოფილ ოთახში დაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. მათ არც სოციალური დახმარება არ აქვთ და ყურადღებას არც ადგილობრივი ხელისუფლება არ უთმობს. ოჯახის უფროსის დარდა ეზოში მდებარე ძველი სამზარეულოს ყოფილ ოთახში, რომელიც 15 კვადრატულ მეტრს არ აღემატება, სამი ადამიანი ცხოვრობს. 74 წლის ნადია მეჭიაური, რომელიც საწოლს არის მიჯაჭული და ზურაბ იორამაშვილის ორი არასრულწლოვანი შვილი. 17 წლის არჩილ იორამაშვილი კოალიცია ქართული ოცნების თიანეთის შტაბის ახალგაზრდული ჯგუფის აქტივისტია. იორამაშვილების ოჯახის ნათესავია შტაბის უფროსი თამაზ მეჭიაურიც. იორამაშვილები ვარაუდობენ, რომ რეალური მიზეზი, რატომაც სოციალურ დახმარებას არ აძლევენ, სწორედ ეს არის. დაპირებები 1500, შესრულება 0. ივნისის პენსიაზე დედაჩემს უნდა მიეღო სოციალური დახმარება. მიჩივლეს, გამიჩივლეს. შენი შვილი მუშაობს, შენ მანქანა გაქვს. არც მანქანა მაქვს, არც ჩემი შვილი არ მუშაობს. ეხლა ქართულ ოცნებაშია, აქტივისტია ახალგაზრდული. არც ხელფასი აქვს, ყოველ საღამო მოდის სახლში და სიგარეტს მეთხოვს. თო ვეწევი, აი ძმაო რა სიგარეტს. აი მასა. თუ კი უჭირკია, რომელია უჭირს? ე მთელი წელი კი არა, წელზე მეტია ჩალოგინებულიყავ დედა. მაშ არ უჭირს? იმ ჩაკუტებულ ხელს არ უნდა დახმარებაო? არც დახმარება გვაქვს, არაფერი არ. ერთადერთი ჩემი პენსიანი აი ამ ოჯახის შემოსავალ. მეტი მანეთიანი არა, რომ მანეთიანი იყოს. რა გავქნა? რა გავქნა? მიაკითხა დახმარებაზე და არ გეკუთნი თუ. რა თუ არ გეკუთნით, არ ვიცი. არ ვიცი რა თქვა. ეხლა უფრო რომ დავიწი და ბუგენტა რაც რა მექონდა და გაგვაჩნდა ყველაფერი დაიწერო. სამსე სახლი იყო.